What about Saakashvili? Rasit kuit Saakashvilis momovalze, rogor daabrunebt mas ugan. Why don't we have? Ratom unda davabrunot, tu sheidzleba daitovet is ak sadme, visats unda. Ara me upikroprom es sakitxi agar dgas kartuli politikis dghis tsrikshi. Misi dro tsavida da man namdulad wer moakherxa sakutari tavis rehabilitatsia. Let's say. Modi tkvat ase. Თქვენ ამჟამად ხართ პრეზიდენტი და დაუშვათ რომ 10 წლის შემდეგ რეჟიმი იცვლება. ცდილობენ რომ თქვენ სასამართლოს გადაგცენ და ბრალი დაგდონ რაიმე ქმედებაში. ეს უხერხულობას არ გიქმნით? ნამდვილად არა, იმიტომ რომ მე არ ვაკეთებ არაფერ, ისეც რაც სააკაშვილმა გააკეთა, ასე რომ მე საერთოდ არ მაქვს ასეთი სახის შიშები. ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ მოვიქცეთ, როდესაც ძალაუფლება გვაქვს და თუ საზღვარს გადავალთ, უნდა ვიცოდეთ რა იქნება შედეგი. და ისევ, მე არ ვფიქრობ რომ ბატონი სააკაშვილი საქართველოს პრობლემაა და შესაძლოა მას უკრაინა ელოდება. რუსთავიდან თბილისში მაღლივი კორპუსის მიმართულებით მიკროავტობუსების მოძრაობა აღდგა. ცხოვრებისა და მოსახლეობის პროტესტი